კადრები ამ წვანეთ თითქოს ჩართული მაგრამ ის ხედვა არ არის 7 იანვარი მაგრამ გვიწევს ღამის თევა უბერა უტოპკას თითქოს ტელეფონი და მისველდა მოკვიდეს ბომბი ჯიჰადისტებმა არ ვიცი რას ნიშნავს ბარიგა მე ვიცი კოფი შოპში ბარისტა ღამის შემოვლები დაიზრა და თბილისი გახდა უფრო ცხელი ზონა შედარებით პარისთან ჰაერში გაიხმაურეს ვაზნებმა ეკიპაჟს აინტერესებს რა ხდება ბავშვები თამაშობდნენ საწუწაო თოფით და ვიღაცა დაასვლდა დანაშაულის და მალვა დანაშაულია და შენ ხომ არ გინდა რომ იყონა სამართლები ბიჭი მაინც ყველა კითხვას უპასუხო როგორც სოკრატე მე ვიცი ის რომ არაფერი ვიცი ბევრისთვის ყველა ძაღლი მეგობარია და არა აქვს მნიშვნელობა ფეხების რაოდენობას ამიტომაც ჩემი წრეა ვიწრო როგორც ბეჭედი და საიდუმლო ყველასთვის წმინდაა როგორც წერობა განწყობაა კანონის საწინააღმდეგოდ და რომ საერთოდ კონდეს რამე კანონს საწინააღმდეგო კანონ დამცველს თუ არევასე მაინც იჩალიჩებ შენზე ანუ მოიქცევა კანონის საწინააღმდეგო გადაიყვანეს მეგობარი მოდულში ინფორმაციით რომ მას ჰქონდა ეს კომარის პროდუქტი მაგრამ უკან გამოუშვეს 4 საათში და 20 წუთში რადგან აღმოჩნდა სუფთა როგორც ეს კომარის პროდუქტი და საჭიროა მოგთავა ყველაფერი თავისით მოგვარდა მათ არაფერი დაუნახავს ჩვენ არაფერი გვითხოვს ანუ არც არაფერი მომხდარა ვისად რა აქვს დარგული ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ვისად რამდენს ინახავს ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით რა დააგაუფორმებლა ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით გარეთ რა ხმაურია ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ის ვინს ბოლოს იცინის ჩვენ ვიცინით როცა მოაქ აბეთ კდებოდლი როგორც გაიცინი ის ვინს ბოლოს იცინის ჩვენ ვიცინით როცა მოაქ აბეთ კდებოდლი როგორც გალაქსიები ის ვინს ბოლოს იცინის ჩვენ ვიცინით როცა მოაქ აბეთ კდებოდლი როგორც გალაქსიები ის ვინს ბოლოს იცინის ჩვენ ვიცინით როცა მოაქ აბეთ კდებოდლი როგორც გალაქსიები სარი ყველა კუთხიდან მოდის როცა არელოდები სწორედ მაშინ ხო იცი რაღაც პონცი სულ იქნება ვიღაც უთმა ჭორებსაც თუ ამიტომ ვინც ახლ მაინც გაიფახტა ბოთლით ტილობს თან არ კონდეს ფაქტი და როცა გამოჩდება ფორდი ყველა კარბიც როგორც ფორესტ გამბი ვისად რა აქვს დარგული ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ვისად რამდენს ინახავს ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით რა დააგაუფორმებლა ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით გარეთ რა ხმაურია ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით ჩვენ არაფერი ვიცით